ქსნის ხეობა მდიდარი ისტორიით, გამორჩეული გეოგრაფიული მდებარეობითა და მატერიალური კულტურის ძეგლებით საქართველოს მეტად საინტერესო მხარეა. ხეობის სიგრძე 60 კილომეტრზე მეტია. ყელის ტბიდან, საიდანაც სათავეს იღებს მდინარე ქსანი, მტკვრის შესართავამდე აღწევს. ხოლო მდინარე ქსანის დის და გამოსდის ქნოღოს ჟამურის საშუალს კავკას, ქარჩოხიდან დის აღმოსავლეთად, ქარჩოხს ქვევით სამხრით, გაივლის მუხრანს და მიერთვის მტკვარს. წერს ვახუშტი პატონიშვილი და შენიშნავს, რომ ქსანმა მოიგო სახელი ესრეთ. რამე თუ მდინარე ესე არ სხვათა მდინარეთა ქსანი, სარგებლიანი მდინარე და თევზიანი. ხეობის ქვედაწერი მცხეთის რაიონს განეკუთვნება, ზედა კი ახალგორის რაიონს. არათუ დღეს, უკვე მე-15 საუკუნიდან იგი ორ საკმაოდ ძლიერ სათავადოს, ქსნის საერისთავოს და სამუხრან ბატონოს იტევდა. წყაროების სიმცირის გამო ხეობის ადრინდელი ისტორია ნაკლებადაა შესწავლილი. ისე კი აქაურობა უკვე ბრინჯაოს ხანიდან ყოფილა დასახლებული, რასაც მოწმობს შემთხვევითი ხასიათის არქეოლოგიური აღმოჩენები. რაც შეეხება საძეგურისა და ყანჩაეთის აღმონაჩენს, რომელიც ლიტერატურაში ცნობილია როგორც ახალგორის განძი, იგი ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეებით განისაზღვრება და მიეკუთვნება აქემენიდური ხელოვნების აყვავების ხანას. ხეობის სისხლსავსე ცხოვრება ფაქტიურად მე-15 საუკუნიდან იწყება, როცა წარმოიქმნა ზემოთ ნახსენები ორი სათავადო, ქსნის საერისთავო და სამუხრან ბატონო. ალექსანდრე მაკედონელიდან მოყოლებული გარეშემტერი არ მოჰკლებია ხეობას და აქაურებს მუდამ უსახელებიათ თავი. თუმცა ურჩ ერისთავთა წყალობით არც შინაომები ყოფილა უცხო. თავდაპირველად საერისთავოს რეზიდენცია ქვენიფნევსა და ლარგვისში ყოფილა, შემდეგ კი საერისთავოს გაფართოებისა და გაძლიერების გამო ისინი ახალგორს ირჩევენ. ახალგორში მჯდომი ფეოდალის ხელში იყო ამ ხეობის გასაღები. ერისთავის ციხე-დარბაზი მდებარეობს მაღალი მთის ძირას. ანსამბლი მიმართულია ხეობისაკენ. მაღალი კოშკიდან კარგად მოსჩანს მისი ორივე მხარე. ციხე-დარბაზი მარტივი ყოფილა. მოგრძო 4-კუთხა გალავანში ჩართული იყო ორი კოშკი და სასახლე. შემდეგ მან ცვლილებები განიცადა და მე-18 საუკუნეში დღევანდელი სახე მიიღო. ციხეს მაღალი გალავანი აქვს, რომლის ზედა იარუსზე სათოფეები ყოფილა განლაგებული.
უკეთაა შემონახული 7 სართულიანი კოშკი, რაც საქართველოში იშვიათი შემთხვევაა. კედლები აღჭურვილია სათოფეებით, სამეურნეო დანიშნულების ნიშებით, ბუხრებით. მეექვსე სართულზე მოწყობილია შვერილი აივანი. ახალგორის ზემოთ ხეობა ერთბაშად ვიწროვდება. სწორედ ამ ადგილას წამომართულა წირქოლის ციხესიმაგრე, რომელსაც სტრატეგიულად ყველაზე მარჯვე ადგილი უჭირავს. ახალგორიდან 7 კილომეტრის მოშორებით ქსნის მარჯვენა მხარეს ულამაზესი სოფელი ყანჩაეთია. სოფლის მისასვლელში მარცხენა მხარეს ტყიან ფერდობზე მდებარეობს მაღალ გუმბათიანი ტაძარი კაბენის ღვთისმშობელი, რომელსაც გეთსამანიასაც უწოდებენ. ვახუშტის სიტყვით არს მონასტერი კაბენი გუმბათიანი ყანჩეთს, კეთილნაშენი შვენიერს ადგილს. ტაძარი ქვითკირისაა, მოპირკეთებულია მოყვითალო ქვაფილით. აღმოსავლეთის ფასადი ლამაზადაა მოჩუქურთმებული. მონასტერი ხეობის თვალსაჩინო ძეგლია. მას მე-9 საუკუნით ათარიღებენ. მე-14 საუკუნის მეორე ნახევარში იგი განუახლებია იოვანე ერისთავს. ჩვენს დროში დაწყებულა ეკლესიის რესტავრაცია, მაგრამ საქმე ბოლომდე არ დამთავრებულა და დღეს ძეგლი სავალალო დღეშია. ხეობის ზედა ნაწილში, იქ სადაც ქსანს ჭურთის წყალი ერთვის, დგას ლარგვისის მონასტერი. ლარგვისი მუდამ იყო ქსნის ხეობის მთიანი ნაწილის ცენტრი და ამ ფუნქციას იგი დღესაც ინარჩუნებს. აქ ხომ თავს იყრის ჭურთის, ქარჩოხის, ჟამურის, ცხრაძმის ხეობებიდან და უშუალოდ ქვემოდან ქსანზე მომავალი გზა. უკვე მე-6 საუკუნიდან დღევანდელი მონასტრის ქვემოთ ეკლესია მდგარა, რომელიც სავარაუდოდ წყალს წაუღია. წყალდიდობამ დაანგრია აგრეთვე 2 შემდგომ აგებული ეკლესია, ხოლო მესამე თემურ ლენგის ლაშქარმა გააცამტვერა. დღევანდელი მონასტერი დავით ქსნისერისთავმა 1759 წელს ააგო. რაც შეეხება კოშკებიან ციხე-გალავანს, ვახუშტი წერს: აქ ყო შანშემციხე, არამედ ურგებლად თავისად. 1777 წელს ქსნის საერისთავოს გაუქმების შემდეგ მონასტერმაც და ციხესიმაგრემაც ფუნქცია დაკარგა. ქარჩოხის ხეობაში, იქ სადაც მას შეერთვის სათავიდან მომდინარე ჟამურის ხევი, ქარჩოხის ციხე-დარბაზია. მას ცხმორის ციხესაც უწოდებენ. ციხე-დარბაზი ძნელი მისადგომია. იგი მაღალ კლდოვან ბორცვზეა აგებული კლდის ქვითა და დუღაბით.
ამ ციხე-დარბაზთან უთანასწორ ბრძოლაში გაანადგურა გიორგი სააკაძემ არაგვის ხეობიდან გადმოსული ირანელთა ლაშქარი. გადმოცემით, რამდენიმე დღეს წითლად დიოდა მტრის სისხლით შეღებილი ქსანი. ქარჩოხის ციხის სტრატეგიულ დანიშნულებას განაპირობებდა ის, რომ აქედან გზავრი უკავშირდებოდა თრუსოსა და არაგვის ხეობებს. ქსნის ხეობიდან არაგვისა და მეჯუდას ხეობაში რამდენიმე ბილიკი გადადის. ქსნის ხეობა ოდითგანვე ქართველებით იყო დასახლებული. მოგვიანებით დავით აღმაშენებელმა 100-მდე კომლი ანისელის სომეხი ჩამოასახლა, რომელიც რახანია ქართულ მოსახლეობას შეერწყა. ხეობაში აგრეთვე რამდენიმე პატარა ოსური სოფელი. მოსახლეობის საერთო რიცხვი დღეს 11,000 საჭარბებს. აქ ცხოვრობენ ბალაშვილები, შერმადინები, ოდიშვილები, გოგიჩაიშვილები, გიგაურები, როსიტაშვილები, ილურიძეები, ზანგურაშვილები. სოფლის მეურნეობის ძირითადი დარგები მებოსტნეობა და მეცხოველეობაა. ხეობის ნაყოფიერი, თუმცა მეტად მცირე მიწა უხმოსავალს იძლევა. რაც შეეხება მეცხოველეობას, აქ იგი ოდითგანვე განვითარებული იყო. ბოლო წლებში პირუტყვის სულადობა მკვეთრად შემცირდა, რადგან მოსახლეობისათვის ყიზლარის ზამთრის საძოვრები მიუწვდომელი გახდა. ქსნის ხეობა განთქმული იყო ისეთი ხალხური სანახაობებით, როგორიცაა ბერიკაობა, ყეენობა, ჭონა, იმართებოდა ჭიდაობა. უმაღლესი ხარისხით გამოირჩევა ცხავატური თიხის ჭურჭელი. ხის მხატვრული დამუშავება იყო და არის აქაურთა საყვარელი საქმიანობა. ახალგორის საბავშვო სახლში შრომის მასწავლებლად მუშაობს ხეზე კვეთის თვალსაჩინო ოსტატი
გოგი გათენაშვილი, რომლის ნამუშევარი უმაღლესი ხარისხისაა. მან არაერთ მოსწავლეს შეაყვარა ეს საქმე. მშვენიერი მხატვარი და ხალხური სიმღერის ოსტატია მისი ძმა ვალიკო გათენაშვილი, რომელიც აქ ცხოვრობს და ქმნის საუკეთესო ფერწერულ ტილოებს. საქვეყნოდაა განთქმული მომღერალი ნუგზარ ფსუტური, რომელიც გარდა იმისა, რომ ანსამბლ კოლხეთის სოლისტია, ბევრს მუშაობს ახალგორის ფოლკლორულ ანსამბლთან. ჩვენი გადაცემაც სწორედ მათი მადლიანი სიმღერით მინდა დავამთავროთ. Sita